ეს არის სუფთა აი ნაცური ისა რა, აი როგორ გითხრათ რა, იმიტომ აი იმაში სამართლოს ეზოში რომ გადავედი ლიზა მაშინ და დაალმაგრა რომ ცემეს და რაღაცა და ძალიან აი შურისძიების ის კლავდა რა, მოკლედ აი დიდი ხანი აი ვერ ვინელებდი ამას რა და სულ ფიქრობდი ვენდეტაზე და შურისძიებაზე და ნუ ამე არ მეძინა რა, ისეთ სიტუაციაში ვიყავი და პატრიარქთან მივედი, მეთქი ძალიან ცუდად ავარ თქვენ უწმიდესობა მეთქი რა. აი სულ ამაზე ვფიქრობ რა, მეთქი შურისძიება, რამენაირად ან იმაზე ან ხო და ესე მითხრა რომ დამიჯერებო ძალიან გთხოვ, დრო მიეცი შენ თავსო რა. და თვითონ დააყენებს იმ შურისძიებას, რაც უსამართლობა იყო რა. და მართლა ეხა ცოტა ამის მერე მომეშვა რაღაც, მერე მოხდა ეს ყველაფერი, რაც მოხდა, როგორც მოხდა ეს, ანუ მერაბიშვილზე მქონდა ეს აგრესია რაღაცომღაც რა. იმიტომ რომ რაც იქ სამართლოს ეზოში მოხდა, ხო, იმდენი აგრესია მიშაზეც არ მქონია, როგორც ვანო მერაბიშვილზე მქონდა, იმიტომ რომ იმან მერე პრემიები დაურიგა იმ პოლიციელებს რომ წემეს და რაღაც პაესტკებში გაუშვა და და ისე ვიყავი რომ არ ვიცი და აი გადავიდა ეს დრო ხო? აი თქო ხო გახსოვთ მერაბიშვილი და მერაბიშვილი იმ დროს იყო სახელი და ყველა ის რო იყო რა ჩაკუკული რო იყო მაგის ჩენებაზე და ისეთი დრო მოვიდა ხო? მე არც მიჩალიჩი აი არაფერი რა. უბრალოდ აი მაღაზიაში ჩემ უახლოვეს ადამიანს შეხვდა ორი პადლეცი მიცა, პანჩურით გააგდო მაღაზიიდან, ისე გაიპარა რომ იმის მერე საერთოდ არ ჩანს. აი ესე ვირთხასავი შეძრო სახში. სად არის მერაბიშვილი? ეგრეა. ეგ არის მთელი ამათი ვირთხული ცხოვრება რა. ეგ არის რა. მე ვფიქრობდი მაგაზე სხვა შორის და მე ვანალიზებდი სად ქრებიან ესეთი ბობოქარი ტიპები რა, თავის დროზე ბობოქარი ტიპები და მე რაღაცა ესეთი ჩამქრალი ნატურები. მე მივხვდი რომ ვანო მერაბიშვილი იყო მე მგონი მიშას დროს ერთ-ერთი მინისტრი რომელიც დამოუკიდებლად იღებდა მონაწილეობას იმას გადაწყვეტილებებს ხო? ყველა გადაწყვეტილებას იღებდა დამოუკიდებლად. შეიძლება არც იღებდა ხო? რეგალია იყო, გია. ანუ ვანო მერაბიშვილი პიროვნება კი არ იყო. რეგალია იყო. მინისტრობა რომ მოიხსნა. რა თქმა უნდა, მაგათ რომ ხელისუფლება ქონდა და ვლასტი რომ ქონდათ, მაგითო იყვნენ ამ ხელა ტრაკაზე რაზეც იყვნენ. ეგ არის, სად არიან გამქრალები არიან. სად არის მერაბიშვილი, მაგარი კაცი, სად არის მერაბიშვილი მაგარი კაცი. შეიძლება გვიკომენტარებს fake account-ები. ხო, fake account-ები შეიძლება გვიკომენტარებს, ვირთხულად სადღაც არის შემძრავით რა. გამოყავი თავი ერთ, გამოყავი რა. ხო მოგხვდა ალიყური რა, კიდე მოგხვდება თუ დაიმსახურებ რა, მაგიმეებისთვის რა. მერაბიშვილი ვანაო და number 1 და რაღაცას გული მერეოდა რომ იზახდნენ, number 1 და ის number 1 ფუცანაა ჩვეულებრივი რა. ჩამოთრეული გაგრიე. თანამდებობას გაყვა მისი number 1-ობა. შეძვრენ იმასავი და ვიღაც გამოაძვრენ იმ მაჩვის სოროებიდან.